წელს წინანდალში, იმიტომ ჩამოვდივარ, რომ აქ იქნება იდეალური გარემო კლასიკური მუსიკის მოსასმენად. არის ბუნება, იდეალური აკუსტიკა და მთელი განწყობა. წინანდალში ჩემი ურთიერთობა დაიწყო ფესტივალით. მშობლიურია ჩემთვის უკვე, ამდენი წელია დავდივარ, ერთმანეთს ვიცნობთ, მეგობრობთ. მუსიკა განსხვავებულად ჟღერს, იმიტომ რომ აქ ბუნებაც გესმის. ბუნების ხმა დამატებით სივრცეს აძლევს ამას და განზომილებას. It's all set in these beautiful gardens. You have the vineyards, you have the backdrop of snow-peaked mountains. So this whole venue creates this unique setting which you don't really find anywhere else. წინანდლის ტერიტორიაზე ზუსტად ისე ჟღერს მუსიკა, როგორც უნდა ჟღერდეს. პირველი ფესტივალიდან დავდივარ და მე ვფიქრობ, რომ ეს არის უნიკალური შანსი ქართველი მსმენელისთვის, რომ ამ დონის მუსიკოსებს შეხვდეს. ის რომ საქართველოში ამ ხალხს ნახავდი, აი მაგალითად პლეტნიოვი აქ იქნებოდა, მაო ფუჯიტა ჩამოვიდოდა. ყოველ ფესტივალზე ახალ-ახალი აღმოჩენები, მაგრამ წელს ჯინგჩაო, რომელიც ჩელისტი ჩამოვიდა, შოკი მივიღე. ისეთი მუსიკოსები, რომელიც თითქმის ყოველ წელს, აი მაგალითად კანტანი წლებია ჩამოდის. როცა რეპეტიცია ტარდება და არის განსაკუთრებით ღია დარბაზში, შესანიშნავი ფანჯრები აქვს, აი სურუებიდან გადასარევად ჩანს. ჩემთვის ეს არის ბუნებისა და დიდი ხელოვნების ერთობლივი ნაამბობი. წელსავართშია გიორგი გიგაშვილის კონცერტი და გადაწყვიტა, რომ საფორტეპიანო წელი იყოს წელს და თან არ არსებობს მისი კონცერტი, რომელიც ზუსტად იგივე იქნება, ან მსგავსი მაინც იქნება იმისა, რაც უკვე ქონდა, იმიტომ რომ მთლიანად გითხრევს და მთლიანად გრთავს იმ პროცესში და ეგ მიყვარს ყველაზე მეტად და ის რომ ესეთი მრავალფეროვანია. ძალიან ბევრი ახალგაზრდა ადამიანი ესწრება, მაგრამ ამავდროულად შეხვდები ყველა თაობის ადამიანს და იმდენი აზრი და შთაბეჭდილება, რამდენი თაობაც არის და ეს კიდევ უფრო საინტერესოს ხდის პროცესს. შეხვედრა ყველასი და ყველაფრის ერთად. ყოველთვის ვისთან ერთადაც ჩამოვდივარ ხოლმე, მარნის ტური გვაქვს და ეგეთი საინტერესო აქტივობა არის ხოლმე, რომ კონცერტი რა განწყობას დაგვიტოვებს, რომ მე როგორი ღვინის არჩევა შეიძლება. I come specifically for the festival and it's been probably my 5th time now. And I think this festival is so exciting and it's on such a global level. For me, the real person who really made a huge impression was Sotnes Edgenidze. I mean, he's a real prodigy. I'm so glad that I saw him. ძალიან ბევრი ხალხი ჩამოვიდა, როგორც ადგილობრივი, ასევე სტუმრები, ძველი მეგობრებიც, ახლებიც ძალიან ბევრი არის და კარგია ყოველ წელს, როდესაც ახალ რაღაცებს აჩვენებ. წელსაც ახლა ვაპირებთ გავაკეთოთ ახალი სასტუმრო დავიწყოთ კენგოკუმასთან ერთად, ჩვენ ყავს გენიალური კენგოკუმა, აქაც ბათუმშიც ყავს და აქაც ყავს, ორი სხვადასხვა პროექტია. ასევე ვიწყებთ ახალ საკონცერტო დარბაზს, რა ძალიან მიხარია რო თქვა, ეს არის ჩვენ დაანონსება ამ პროექტის და 1200 კაციანი 4 სეზონისთვის ეს იქნება კენგოკუმას საკონცერტო დარბაზი და ძალიან დიდი სიახლეა და ძალიან კაი ამბავი. კენგოკუმა ასევე მუშაობს და აკეთებს საკონცერტო დარბაზს ვერბიეში. და ეს რაღაცა კიდევ ერთი კავშირია ჩვენ და ვერბიესი, იმიტომ რომ ორგანიზატორებიც ერთი ყავს. კომპანია სილკნეტი არის დაფუძნებიდან ჩვენი წარმდგენი. კომპანია სილკნეტის გარეშე ჩვენ ვერ ვიარსებებდით, არ შედგებოდა ეს ფესტივალი. ასე რომ მათი სლოგანი ჩვენს ავიტაცეთ, ეს ყველაფერი კავშირშია და ეს ყველაფერი ერთმანეთს აკავშირებს და ხდის საქართველოს მიმზიდველ ქვეყანად, აი იმ სტუმრებისთვის, რომლებიც უამრავი ყავს სხვადასხვა ქვეყნიდან. ეს ფესტივალი ძალიან ბევრს აძლევს ამ რეგიონს, მთლიანად ქვეყანას.
Young people are excited to come to Georgia and then combine it with hearing this wonderful classical music performed by top stars. გარემო ამ ყველაფრისა უკვე აყალიბებს მოთხოვნას, რომ ეს გინდა შენ რომ გქონდეს სულ. სადღესასწაულო განწყობა არის. წqdები ყოველდღიურობას, მოდიხარ ბუნებაში და რაღაც ჯადოსნურ მუსიკას უსმენ. ზღაპარში რომ ლამაზი ნაწილებია ხოლმე, ეგეთი არის ზუსტად.